გასაკ შავი ზღვის ოფთალმოლოგიური საზოგადოების წევრები შეიკრიბნენ. ისინი ვისაც ჩვენს თვალებს ხედველობას ვანდობთ. Შავი ზღვის ოფთალმოლოგიური საზოგადოება 2002 წელს პროფესორ მერაბ დვალის ინიციატივით დაარსდა, რომელიც ღმდე მისი საპატიო პრეზიდენტის სტატუსს ატარებს. ორგანიზაციის წევრი ქვეყნებია ბულგარეთი, საქართველო, მოლდოვა, რუმინეთი, რუსეთი, თურქეთი და უკრაინა. ხოლო ასოცირებული წევრები აზერბაიჯანი, ეგვიპტე, სომხეთი და საბერძნეთი. ორგანიზაციის მიზანი ქვეყნის წამყვან სპეციალისტებს შორის იდეების, ცოდნისა და გამოცდილების გაზიარებაა. უკვე რამდენიმე წელია ჩვენ აი ესეთი კონგრესი ტარდება საქართველოში. დღეს არის უკვე მეოთხე ესეთი, მაგრამ შავი ზღვის ქვეყნების კონფერენცია, ესე იგი შვიდი ქვეყანა, რომელიც შავ ზღვას არ ტყია გარშემო, ყოველ წელს იღებს თავის თავზე მასპინძლობას. მაგრამ გარდა ამისა, ისეთი პოპულარული გახდა ეს შავი ზღვის ქვეყნების ოფთალმოლოგთა ასოციაცია, რომ შემოგვიერთენ ის ქვეყნებიც კი, რომელთან შავი ზღვა არაფერ შუაში არ არის. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ სულ მეტი და მეტი წევრები ვარ და სულ მეტი და მეტი გასულები გვაქვს ჩვენ საინტერესო ლექციებით. აი იმ ადგილობრივ ოფთალმოლოგებისთვის, თვალის ექიმებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ დღეს ნახავთ, რომ რამდენი ახალგაზრდა ოფთალმოლოგია და ისინი, რასაც ამ 2-3 დღის განმავლობაში ღებულობენ, დამიჯერეთ ერთი წელი მოუნდებოდნენ მინიმუმ, რომ წიგნებში წაეკითხათ ეს ყველაფერი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არა მხოლოდ ორი ქვეყნის წარმომადგენლების კონგრესი ჩაგვეტარებინა, არამედ მასში ჩართული ყოფილიყვნენ ოფთალმოლოგები შავი ზღვის ყველა ქვეყნიდან. ეს იქნებოდა ერთმანეთისათვის გამოცდილების გაზიარებისა და ახალგაზრდა ოფთალმოლოგებისათვის უახლესი მიღწევების შესახებ ინფორმაციის მიწოდების შესაძლებლობა. საზოგადოების მუდმივი მხარდაჭერისთვის ჩვენ უაღრესად მადლიერები ვართ ჩვენი ქართველი კოლეგების და განსაკუთრებით პროფესორ მერაბ დვალის. შემიძლია ვთქვა, რომ ახლა ჩვენ მზად ვართ გზა ახალგაზრდა ოფთალმოლოგებს დაუთმოს, რათა ამ საზოგადოებამ მოღვაწეობა ჩვენს შემდგომაც განაგრძოს. თბილისში მესამედ ვარ და ამ ძალიან საინტერესო სიმპოზიუმში ვიღებ მონაწილეობას, რომელიც პროფესორ მერაბ დვალის ორგანიზებით ტარდება. სურს მადლობა გადაგვუხადო პროფესორ დვალს მოწვევის ამ შესაძლებლობისა და გულთბილი მასპინძლობისთვის. მინდა აღვნიშნო, რომ ყოველთვის, როცა ამ კონგრესსა და კონფერენციებს ვესწრები, წარმოდგენილი სამეცნიერო ნაშრომები ძალიან საინტერესოა და მოიცავს უახლეს მიღწევებს ოფთალმოლოგიის სხვადასხვა მიმართულებით, როგორიცაა მულტიფოკალური თვალში და ხელოვნური ბროლები, კატარაქტისა და რეფრაქციული ქირურგია, რქოვანას პათოლოგიები, კერატოკონუსის მკურნალობა, სიელმე და ბავშთა ასაკის პათოლოგიები, ვიტრეორეტინული ქირურგია. მიმაჩნია, რომ ახალგაზრდა ოფთალმოლოგებისთვის ძალიან სასარგებლოა კონგრესის ფარგლებში მიღებული ინფორმაცია, რადგან მათ აქვთ შესაძლებლობა ისწავლონ ექსპერტებისგან. საქართველოში ეს ოფთალმოლოგიური კონფერენციების ციკლი ამ ეგიდით, რასაც ქვია TIOC, თბილისის International Ophthalmology Conference, დაიწყო 2005 წელს. ეს ის პერიოდი იყო, როცა სამეცნიერო შეხვედრების კუთხით ოფთალმოლოგიურ სფეროში არაფერი არ ხდებოდა და მას შემდეგ მოყოლებული ყოველწლიურად იმართება ეს შეხვედრა, რომელიც წლიდან წლამდე უფრო მასშტაბური ხდება. ძალიან ცნობადი გახდა მსოფლიოში, რა ძალიან გვახარებს. რაოდენობრივათაც მატულობს როგორც მომხსენებლების, ისე დელეგატების რაოდენობა და ხარისხობრივათაც უმჯობესდება თვითონ წარმოდგენილი მოხსენებების თვისებები. დაგვეთანხმებით, ახალგაზრდა თაობის აღზრდასა და პროფესიონალი კადრების ჩამოყალიბებას დარგის განვითარებისა და პაციენტებისთვის მაღალი ხარისხის მომსახურების მიღებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. შავი ზღვის ოფთალმოლოგიურმა საზოგადოებამ მალევე დააარსა აკადემია, რომელიც ახალგაზრდა ოფთალმოლოგებისთვის ექსპერტების მხრიდან დაგროვილი ცოდნის გაზიარებას უზრუნველყოფს. საქართველოში პირველად ვარ. მოწვევისთვის მინდა დიდი მადლობა ბატონ ზაზას და პროფესორ მერაბ დვალს გადავუხადო. აღმაფრთოვანა იმ ფაქტმა, რომ დამსწრეთა მნიშვნელოვან ნაწილს ახალგაზრდა ოფთალმოლოგები წარმოადგენენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში სპეციალისტების ძლიერი მომავალი თაობა იზრდება. დღეს ბედნიერი და ამაყი ვარ. სამომავლოდაც აუცილებლად შეუერთდები აღნიშნულ კონგრესს. გეგმავთ ჩემი გამოცდილების გაზიარებას კოლეგებისთვის, ამიტომაც მომავალშიც ხშირად გესტუმრებით. წელს 5 პრეზენტაცია წარმოვადგინე. თითოეული სხვადასხვა თემას ეძღვნებოდა. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგან არის 21-ე კონფერენცია. ვამაყობ, რომ საიუბილეო მე-20 კონგრესს თავად მასპინძლობდი აზერბაიჯანში, ქალაქ ბაქოში. პირველად ვსტუმრობ საქართველოს, თბილისს და პატივი მაქვს პრეზენტაციით წარსდგე ამ აუდიტორიის წინაშე. ეს კონგრესი არის მნიშვნელოვანი პლატფორმა ახალგაზრდა ოფთალმოლოგებისთვის, რათა თავიანთი უნარები განავითარონ და შესანიშნავ სპეციალისტებად ჩამოყალიბდნენ. მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო საორგანიზაციო კომიტეტს და განსაკუთრებით პროფესორ მერაბ დვალს მოწვევისთვის.
Actually the impression is very ძალიან შთამბეჭდავი კონგრესია სამეცნიერო მოხსენებები უმაღლეს დონეზეა. აქ ახლა წარმოდგენილნი არიან ოფთალმოლოგიის სხვადასხვა მიმართულების სოფლიო დონის ექსპერტები. ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდა ოფთალმოლოგების განათლება, რადგან საზოგადოების ყველა ქვეყნის წარმომადგენლის წოდნის დონე უნდა იყოს თანაბარი. ახლა თუ ყველაფერი დამოკიდებულია ცალკეულ ოფთალმოლოგებზე, ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი დამოკიდებული იყოს სისტემაზე, რათა ყველა პაციენტს ჰქონდეს ხარისხიანი სამედიცინო დახმარების მიღების შესაძლებლობა. უღრმეს მადლობას მოვახსენე პროფესორ მერაბ დვალს, რომ მომეცა შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღო ასეთ მასშტაბურ ღონისძიებაში, როგორიცაა შავი ზღვის ოფთალმოლოგთა გაერთიანების საერთაშორისო კონგრესი. აღნიშნული შეხვედრა ახალგაზრდა ოფთალმოლოგებს უდიდესი ცოდნის მიღების შესაძლებლობას აძლევს. ეს ის ხალხია, ვინ ზუსტად იცის, რა სიახლეებია დღეს ოფთალმოლოგიაში, რაზე უნდა გამამახვილოთ ყურადღება და მათ მიერ რომელ აპრობირებულ ხერხებს უნდა მივმართოთ იმისთვის, რომ მივიღოთ მაქსიმალური შედეგი ჩვენი პაციენტების ქირურგიული მკურნალობისას. აღსანიშნავია, რომ ყოველწლიურად კონგრესში მონაწილე ქვეყნებს შორის ერთ-ერთი საკუთარ ქვეყანაში შემდეგი კონგრესის გამართვას აორგანიზებს. წელს ეს საპატიო მისია საქართველოს ხვდა წილად, ხოლო მომდევნო წელს, როგორც შეხვედრაზე გადაწყვიტეს, კონგრესს ეგვიპტე უმასპინძლებს. მაშასე ოფთალმოლოგების კონგრესი წარმატებული და ნაყოფიერი აღმოჩნდა დამსწრე საზოგადოებისთვის. მათი მოახლეს ტენდენციებზე გაამახვილეს ყურადღება, რაზეც ოფთალმოლოგიის მომავალი. ჩვენი უძვირფასესი ხედველობაა დამოკიდებული.